AI კონფერენცია შიდა ქართლში იქნება პირველი ღონისძიება, რომელსაც ქართული მედია ჯგუფი ჩაუყრის საფუძველს. ქართული მედია ჯგუფის ინიციატივით შიდა ქართლში პირველად AI კონფერენცია გაიმართება. კონფერენცია ახალი ტექნოლოგიების პოპულარიზაციასა და ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაციას ისახავს მიზნად. მონაწილეებმა უკვე გაიარეს სასწავლო კურსი, შეისწავლეს როგორც თეორიული საფუძვლები, ისე პრაქტიკული უნარები, როგორ შეიძლება ხელოვნური ინტელექტის გამოყენება მედიის განათლების, საჯარო სექტორისა თუ სხვა სფეროებში. გვინდა რომ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად მოწვეულ სტუმრებს გაუზიაროთ ის ინფორმაცია, რაც ამ მეტალაბის კურსზე ისწავლეს ჩვენმა პროექტის მონაწილეებმა. ეს შეიძლება ეხებოდეს ჟურნალისტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, პოლიტიკოსებს, მათ შორის იმ ყველა იმ სფეროს ადამიანს, რომელსაც აქვს ინტერესი ტექნოლოგიებთან. ჩვენ ამ ღონისძიებაზე შევეცდებით, რომ ის ახალი ინსტრუმენტები გავუზიაროთ მოწვეულ სტუმრებს, რომლებზეც შესაძლოა ამ დრომდე არც შეხება ჰქონიათ, არც სმენიათ და შევეცდებით, რომ ძალიან მოკლე დროში მივაწოდოთ კონკრეტული გზები, საშუალებები, რითიც საკუთარ საქმეს უფრო სწრაფად, ხარისხიანად და მარტივად შეასრულებენ. ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ერთგვარი ბიძგი იმისთვის, რომ ხელოვნურ ინტელექტს ფეხი აუწყონ მოქალაქეებმა, სხვა შემთხვევაში დროთა განმავლობაში და ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად მათი გამოცდილება და პროფესია უბრალოდ გამოუყენებელი დარჩება. კონფერენციაზე ტრენინგის მონაწილეები საკუთარ პრეზენტაციებს წარადგენენ, გააზიარებენ პროექტებს, რომლებზეც იმუშავეს და აჩვენებენ, როგორ იყენებენ ხელოვნურ ინტელექტს რეალურ პრობლემებთან გამკლავებაში. ახლახანს დავასრულე ჩემს თემაზე მუშაობა. წინასწარ არ მინდა გავაჟღერო რა თემაზე ვაკეთებ პრეზენტაციას, იმიტომ რომ მინდა რომ დამსწრე სტუმრებისთვის ეს ყველაფერი იყოს სიახლე და დარწმუნებული ვარ, რომ სიახლე იქნება. ძალიან მიხარია, რომ აი ამ კონფერენციაში ვიღებ მონაწილეობას. ძალიან საინტერესო არის ჩემთვისაც და ვიმედოვნებ, რომ თქვენც დაგაინტერესებთ. თანამედროვე გამოწვევების წინ, თანამედროვე ეპოქაში, სადაც უმნიშვნელოვანესი არის, რომ ადამიანებმა ტექნოლოგიებს აუწყონ ნაბიჯი და რაც შეიძლება მეტად ფლობდნენ იმ საჭირო ცოდნას და ინსტრუმენტებს, რომელიც თანამედროვე გამოწვევების პარალელურად მათ უფრო კონკურენტუნარიანს და უფრო აქტიურს გახდის. ამისთვის მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტში მონაწილეობა. ვფიქრობ, რომ მსგავსი პროექტები, რომელიც ხელოვნური ინტელექტის მიმართ ცოდნას გააღრმავებს საზოგადოებაში და საჭირო ინსტრუმენტების ფლობაში დაეხმარება მოქალაქეებს, კიდევ უფრო მეტი უნდა ხორციელდებოდეს. ორგანიზატორების თქმით, მათი მიზანია ადამიანებმა ფეხი აუწყონ თანამედროვე გამოწვევებს და ხელოვნური ინტელექტის ეპოქას მომზადებულები შეხვდნენ.